ადამიანს, რომელსაც 100%-ით ჯერა, რომ უფალს მისი ესმის და უფალს ყოველივე ძალუძს, ის არის სულიერ ცხოვრებაში წინ წასული. გამოცდილებაც აქვს უკვე საკმაოდ დიდი. მე ხო ვერ გავბედავ და ხო ვერ ვიტყვი, რომ ღმერთი უსუსურია და რაღაცის შესრულება არ შეუძლია, რასაც მე ვთქვა, ამას ხო ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ გონება მაქვს და ვიცი ყოვლისშემძლია, მაგრამ პრაქტიკაში აი იმის რწმენა არა მაქვს. საკუთარი კეთროვანების დამნახავი ადამიანი, რომელიც ღმერთს ქედს მოუდრექს, იცის რომ ღმერთს ყველაფერი შეუძლია, მაგრამ ემორჩილება მის განგებულებას და ეუბნება, შენ თუ გინდა უფალ, ძალგიც განკურნება ჩემ. იმიტომ რომ შეიძლება ჩვენი სათხოვარი არ ემთხვეოდეს ღვთის ნებას. როგორც პავლე მოციქულს ქადაგებს ადამიანი, ქუდი ახურავს, რო არ ცალია რომ ავადმყოფთან მივიდეს, ქუდს მოხსნიდნენ, დაადებდნენ ავადმყოფს, ავადმყოფი ინკურნებოდა. აი ესეთი მადლმოსილი ადამიანი ევედრება ღმერთს განკურნებას, უფალი ეუბნება არ განკურნავ. ესე იგი ღვთის ნებას თუ არ ემთხვევა, ჩემი სათხოვარი ის არ სრულდება, ამიტომაც ამბობ, შენ თუ გინდა განკურნავ. შენ გაქვს ძალმოსილება, მე განკურნავ.